ჩვენ ტიპის მედიებს არ ხვდებიან, ბრიფინგებზე არ გიწვევენ, ანუ დაბლოკილი ხარ. გვიწევს სასამართლოში დავა, მისთვის რომ ეს ინფორმაცია გადმოგცე. 2020 წლიდან გვაქვს დავა. გაიწევა მე-3 წელიწადი. ფინანსური რესურსი გჭირდება, დრო გჭირდება დამატებით, რომ იარო ამ სასამართლოდან სასამართლოში. პირდაპირი მითითება იყო, რომ საჯარო ინფორმაცია არ გაეცათ. გარემოს ეროვნულ სააგენტოდან ვითხოვდით ინფორმაციას, რომ 74 მილიონი დოლარია გამოყოფილი, როგორც გრანტია, ეს ასევე ბიუჯეტიდან გამოყოფილი რესურსი საქართველოში კლიმატის ცვლილების ფონზე სტიქიური პროცესების პრევენციისთვის, რომელიც გულისხმობს წინასწარი შეტყობინებების სისტემის გამართვას, განგაშის სისტემის დანერგვას და ასე შემდეგ. და ვეუბნებით, რომ აი საქართველოს მასშტაბით რამდენიმე წელია ეს პროგრამა ხორციელდება, სად არის დანერგილი ეს სისტემა. მაგალითად, სად რომელ მდინარეზე გაქვთ დამონტაჟებული წყლის დონის მზომი. ანუ პრევენციისთვის რას აკეთებს ამ ხელა სახელმწიფო უწყება სამინისტრო და მისი ქვეუწყებების სახით, რომ მაგალითად თავიდან აგვერიდებინა შოუში ეს ტრაგედია, მასშტაბური ტრაგედია, რომელიც მთელი წლების განმავლობაში იყო პროგნოზირებული ისედაც. ვერანაირი ინფორმაციას ვერ ვიღებთ. რიკოცე ახლაც ვაგრძელებთ მუშაობას ამ მომენტში ველოდებით მაგალითად მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ინფრასტრუქტურის სამინისტროდან ინფორმაციას ტექნიკური დოკუმენტაცია გვჭირდება რა სამუშაო შეასრულა კომპანიამ ამ გზაზე მონაკვეთზე მაისში დავიწყეთ ამაზე წერილების გზავნა და დღემდე არ არის პასუხი არ გაძლევენ ინფორმაციას ესე იგი რაღაცას გიმალავენ რაღაცას ცდილობენ რომ სხვანაირად წარმოაჩინონ დავინძურების ბიულეტენებს ესე ეძახიან მოკლედ ეს არის გარემოს მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია მოიცავს ინფორმაციას ჰაერის დაბინძურების შესახებ, რადიაციული ფონის შესახებ და წყლის ხარისხის შესახებ ინფორმაციას, რომელიც ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში პერიოდულად მოწმდება, უпростоრედ მუდმივად მოწმდება და ინფორმაცია ქვეყნდება ყოველთვიურად. უნდა ქვეყნდებოდეს ეს ინფორმაცია, ვიცით რომ მუშავდება, ამაზე იხარჯება სერიოზული სახელმწიფო რესურსი. რომ ეს ინფორმაცია შეგროვდეს, მაგრამ არსად არ ქვეყნდება და მეტიც გვიწევს სასამართლოში დავა, მისთვის რომ ეს ინფორმაცია გადმოგცე. როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი მეორედ იქნა არჩეული პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე, ამის შემდეგ შეწყდა მთავრობის განკარგულებების გამოქვეყნება. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საჯარო ინფორმაცია, რომელიც გამოიცემა უშუალოდ პრემიერ-მინისტრის ხელმოწერით. ჩვენ არაერთი ჟურნალისტური გამოძიება გაგვიკეთებია მთავრობის განკარგულებაზე დაყრდნობით და გვიპოვიათ, რომ მაგალითად ესა თუ ის სახელმწიფო ქონება აჩუქეს ან რაღაც ძალიან იაფად გადასცეს ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ ბიზნესმენებს, ქართული ოცნების შემწირველებს, მაღალჩინოსნების ახლობლებს. როგორც წესი პრესამსახურები არ პასუხობენ სატელეფონო ზარებს ან ელფოსტით მიწერილ შეკითხვებსა და შეტყობინებებს და შესაბამისად არანაირი ინფორმაციას არ გაძლევენ. გადაწყვეტილების მიღების საჯარო მოხელეები ჩვენ ტიპის მედიებს არ ხვდებიან,
ბრიფინგებზე არ გიწვევენ, ანუ დაბლოკილი ხარ, ინფორმაციასაც არ გიგზავნიან ანონსის სახით, წინასწარ იშვიათ შემთხვევაში შეიძლება რამე გაიგო და მის სულს დაცვის პოლიცია ან სხვა პოლიცია შეგით არ გიშვებს. მოკლედ ერთადერთი გზად ინფორმაციის მისაღებად გრჩება წერილობითი განცხადების სახით საჯარო ინფორმაციის მოთხოვნა. ამიტომაც არის ეს რამდენიმე ასეული, რომ იმიტომ რომ თითქმის ყოველდღიურად ვიყენებთ ამ ფორმას. და აი ამ 700 მეტი განაცხადიდან შეიძლება ვთქვათ, რომ არ ვიცი, ალბათ ერთი 50-60 შემთხვევაში გვაქვს სრულყოფილი პასუხი მიღებული. ზოგჯერ პერიოდულად რაღაცებს გვაძლევენ, მაგრამ ტოტალურად არ გვაძლევენ ინფორმაციას, რომელიც გჭირდება ჩვენი საქმიანობისთვის. და პრინციპში შევა განცდა, რომ ეს არის კონკრეტული მითითება, რომ საჯარო ინფორმაცია, ასეთი ტიპის საჯარო ინფორმაცია არ უნდა გაიცეს. სამინისტროს PR-ი წერს NCDC-ის ხელმძღვანელობას, რომ სტუდია მონიტორის წერილი არის თქვენთან შემოსული და არ გაგეპაროთ და არ გაუგზავნოთ და ელექტრონული პოსტის CC-ში აღმოჩნდა ადამიანი, რომელმაც მოგვაწოდა ჩვენ ეს მეილი. ანუ ფაქტობრივად პირდაპირ მითითება იყო, რომ საჯარო ინფორმაცია არ გაეცათ. გელათის პროცესი მაშინ ახალი დაწყებული იყო. ვნახე, რომ იქ ერთმანეთთან არ მოდიოდა თანხმედრაში გარკვეული ტექნიკური დეტალები, რაღაცა კრამიტის ამბები, იქ რაღაც გადახურვის მეთოდები, ცოტა არეულ-დარეული იყო და ამ ფაზლს ბევრი ფრაგმენტი აკლდა. მე რო არ მენახავ თქვა სატენდერო დოკუმენტები და ის პროექტები, თქვა რომელსაც მესამე მხარიდან მივიღე, არ მიმიღია უშუალოდ სახელმწიფო სტრუქტურიდან, სხვა ადამიანებმა მომაწოდეს. არც გამიჩნდებოდა ეჭვი, უფრო სიღრმისეული კვლევა იყო საჭირო. ამიტომ ვითხოვთ ჩვენ ამ საჯარო ინფორმაციას და ამდენ დოკუმენტს, რომ შეგვეძლოს მერე სწორად ამის ანალიზი და სწორად კითხვების დასმა და სწორად პრობლემების გამოკვეთაც. ერთხელ მქონდა ესეთი შემთხვევა, საერთო სასამართლოების დეპარტამენტიდან გამოვითხოვეთ ინფორმაცია და მითხრეს, რომ გამზადებული იყო უბრალოდ ხელმძღვანელის ხელმოწერას ელოდებოდნენ და საბოლოოდ ვერ მივიღე ეს ინფორმაცია და როდესაც დაურეკე და მოვიკითხე ჩემი ინფორმაცია, საერთო სასამართლოების დეპარტამენტის წარმომადგენელმა მითხრა, რომ რა ვქნაო, ვიცი რომ კანონს ვარ ღვევთო და გვიჩივლეთ თუ გინდათო. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ გვაქვს საკანონმდებლო დონეზე ისეთი ბერკეტი, რომ ზემოქმედება ვიქონიოთ გარდა იმისა, რომ წავიდეთ სასამართლოში, მაგალითად ინფორმაციის არ გაცემისთვის არსებობდეს სანქცია, რამე სამართლებრივი გზა ამისა. შესაბამისად, მათ უბრალოდ შეუძლიათ ინფორმაცია არ გასცენ, ან საერთოდ წერილზე პასუხი არ გაგცენ და ერთადერთი გზა ეს არის სასამართლოს საშუალებით მიიღოს შენ ეს ინფორმაცია. ნუ ცხადია თუ სასამართლო დააკმაყოფილებს მომჩივანის არჩევს. მე მაგალითად ის შემთხვევა მახსენდება 2018 წელს, როდესაც გავაკეთეთ ერთი ჟურნალისტური გამოძიება, ორმა სახელმწიფო უწყებამ არ მოგვაწოდა ინფორმაცია და 2018 წელს გავასაჩივრეთ. პირველი ინსტანცია 2018 წელს ვემოვიგეთ და 2023 წელი არის ახლა და ისევ არ არის დასრულებული, ან უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. ანუ ინსტანცია დაგყვება საჯარო უწყება და მიუხედავად იმისა, რომ უკვე ორმა სასამართლომ უთხრა, რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია და უნდა მოგვაწოდონ, მაინც ყოველ ჯერზე ასაჩივრებენ, რომ არ მოხდეს ჩვენთან ეს საჯარო ინფორმაცია. სასამართლოში რომ წავალთ, ეს არის კიდევ უფრო დიდი თავის ტკივილი, იმიტომ რომ ეს იწელება პროცესის 3 წელი, 4 წელი, ვიდრე მოივლის საქალაქოს აპელაციოს, მერე უზენაესშიც ყოფნით თავხედობა, რომ უზენაესშიც გაგისაჩივრონ ეს წერილის პასუხი მოგცენ თუ არა და გარდა ამისა გემატება კიდე ადვოკატის თანხა, ფინანსური რესურსი გჭირდება, დრო გჭირდება დამატებით, რომ იარო ამ სასამართლოდან
მოვდონ სასამართლოში და ამტკიცო რომ მე მაქვს უფლება რომ მივიღო საჯარო ინფორმაცია, ეს ყველაფერი გემატება პლუსს. ანუ ინფორმაციის მთავარი ღირებულება არის მისი დროულობა, ხო? ანუ განსაკუთრებით ინფორმაცია, რომელიც ეხება გარემოს მდგომარეობას. გუშინ შექმნილი ინფორმაცია მხოლოდ დღეს და მაქსიმუმ ხვალ შეიძლება იყოს ღირებული, ხო? როდესაც დავა გრძელდება წლობით და წლობით გრძელდება ესეთი დავები, იმ ინფორმაციის გადმოცემას არანაირი ღირებულება აღარ აქვს. 2020 წლიდან გვაქვს დავა. გაიწელა მესამე წელიწადი. როგორც იქნა მაისში ჩანიშნეს თავიდან თქვეს რომ ამ ინფორმაციას მოგაწვდით, ანუ პირველ მოსამზადებელს ხდომაზე მთავრობის ადმინისტრაციის იურისტმა თქვა რომ ამ ინფორმაციას მოგაწვდით, მერე რომ მოვიდა თქვა რომ არა გადავიფიქრეთ და ვიდაოთ. ვიდავეთ, იმათ არანაირი არგუმენტი არ ქონდათ. ამ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება გამოაცხადა, რომ ეს ინფორმაცია არ უნდა გაიცეს. ახლა ნახეთ რა ხდება. მთავრობა არღვევს კანონს და მივდივართ სასამართლოში, რომ ეს კანონის დარღვევა დავაფიქსირო და ჩვენი უფლებები აღვიდგინოთ ამ თვალსაზრისით და ამ შემთხვევაში სასამართლოც გამოდის აი ამ ერთიანი სისტემური დარღვევის მონაწილე. ეს არის მართლა კატასტროფა. ანუ საჯარო ინფორმაციის აღმოცემას აქვს თავისი მიზანი, პირველი დაგვაყენონ არაზუსტი ინფორმაციის გავრცელების წინაშე, რისკების წინაშე და მერე თქვან რომ აი მედია რომელიც ტყუილებს ავრცელებს, წავიდნენ იდაონ ცილისწამების ფაქტებით მოგვახრჩონ ასე ვთქვათ, ხო, ფინანსურად და მეორე რომ რასაც დიდი ხანია ცდილობს ქართული ოცნების მთავრობა არის რომ ცილისწამება გახადონ დასჯადი. ეს ყველაფერი წინასწარ გაწერილი სცენარით ხდება, რომ საზოგადოება იყოს ინდიფერენტული, ნაკლებად რაც შეიძლება ნაკლებად ჩართული საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამ მომრჩევლის თითქმის ნახევარი არჩევნებში აღარ მონაწილეობს, რატომ?